Hi guys. Behind scenes-ები არა, TikTok-ის თუ გაინტერესებთ. რა ასვაკეთებთ? Nere heli. Bla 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 magla. Chris cross. Opa. Sugar. ეხან ხილი უნდა დაიჭიროს გიორგენ კბილებით. ეს დავიჭირე. ძალიან გემრიელია. აა. უთეოსა და ასული შეხედე. რაღა ისა კიდია და რა კიდე ის, რა ქვია, შიფერი თოსავნე ხომ მეღინავს ეგ. აა ბარბარე სკიპოტი თუ და ეს როლოს გიორგის და ვაჟი. უდარი არ ხარ, თორე შეიძლება გამეჭერდეს ვიცი. ესე ჩვენი ზაფი რა გამოიმევა? ჩირი. რომელსაც ან დედა გადაყვა ინსტაგრამს, შვილი და ქმარი მიდა. мама ვაშლი გინდა? აჰა, შენ ვაშლი. ძალ. ჩემი ხმარ არის ეს. ო. ეს ის ხმარ. აა. ეს ის არის, რაც მე გონიათ ხალხო. დონკ. და განახებს როგორ დაუცნათ გიორგის თმები, არ ვიცი 28 წლის ასაკში გადაწყვიტარო თმებზე. გაიკეთებინა ეს რაღაც. რედები ქვია რაღაცას. ჩხალები ჭოშე. ანუ თავზე არის 27. მაგრამ თუ რას მითამაშებთ ახლა? მე ის რანერი შეიძლება პატარა კაცუნა ჩასვა და იობენს უამბრავს. აუ შეიძლება ხე იმენ გარგვინდოს ყველა. ეს კაიჭი და უფს. გავიხეცითო. ანამ გიორგი დაკავებულია. ჩვენ გავაკეთეთ. საუდები ხო არ მოგეპარა მაცებიდან? დავანგრიოთ. უმაცებია ჩემი ხორდატა. და ეს ჩვენი ტორტი 2 3 4 6 დღის წინანდელი. წავიდეთ ახლა ჩვენ ოთახში და დავიჯდეთ ვიმუშაოთ. ხა ბიჭებს ეთავაზოთ. ეთავაზოთ ბიჭო. ჩემი გრაფიკოს დიზაინერი საქმეზეა შემოსული და რეკლამის გადაღება უნდა. სანამ გიორგი თმებს იწნავს, ჩვენ მანამდე უნდა დავტესტოთ ერთ-ერთი მომავალი გადაღების კადრი. ნახოთ, რაღაცა მე აი ჰანჯერა არა. იმედია გამოგვივა. გამშვები ხომ არ შეცვალა? ნუ, პალმა. ბიჭო, ამასთან ფოტო გადამიჭე რა ერთ კარგი, ფოტო არ გიგეს. ისე გავიყარო, გაიქ ფოტოში გავეს. რამე. ეს ეს ხოსნ მე იღებ ეგეთებში. შენ ისე ისე დიდ მას. მე მე საფაურაკე, არა, მიზანი ხო გაქვს. გავიზია, მე გადავიყარს. არა. ბიჭო, შაკოსაც უნდა, ე? ბიჭო, შაკოს რამდენად? ჩერტავზე გამოვა ეგეთია. პოტენციალი აქვს, რა თქმა უნდა. შეება გარეთ რაუნდოკნა. მარტო რკა. იუნიკორნი. შეება რაუნდოკნა. Мой же профессионал. Иу! Кнопка. Мама, разве ты, мама? Кто-то там, кто-то капишь, сгадай, парень.